მისი რესპონდენტებს. ნახოთ. თანამედროვე ადამიანს ინფორმაციის უწყვეტ ნაკადში უწევს ცხოვრება. დღის განმავლობაში მიღებული სხვადასხვა ამბებიდან ზოგი დადებითი, ზოგი კი უარყოფითია. პანდემიის პირობებში კიდევ უფრო იმატა ნეგატიურმა ინფორმაციამ. რეალობიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, თუ როგორ უნდა მართოთ, გავფილტროთ და მივიღოთ უარყოფითი ინფორმაცია. საინტერესოა, ნეგატიურ ამბებს უფრო იმახსოვროს ჩვენი გონება თუ პოზიტიურს? Am კითხვაზე პასუხის მისაღებად ექსპერიმენტი ჩავატარეთ. Რესპონდენტებს ვთხოვეთ დაეწერათ მინიმუმ 5 ამბავი, რომელიც დღის განმავლობაში გაიგეს. Ძირითადად ვინაიდან ნიუსზე მუშაობ, ის ამბები მესმის დილიდან, რაც ქვეყანაში ხდება. Პირველი რაც გავიგე იყოს, რომ 24000-ზე მეტი ახალი შემთხვევა გვაქვს კორონავირუსის დღეს 24 საათში. Გავიგე ასევე კიდე ის ამბავი, რომ არსებობს თურმე თბილისში არაერთი ბარი, რომელიც ტურისტებს ატყუებს, თაღლითობს და დიდ თანხას ართმევს. გავიგე, რომ კახეთში თურმე სახლი დაუწვეს ერთ-ერთი მკვლელობის მონაწილეს, სამწუხარო ამბავია. Და გავიგე, რომ აპრილში თურმე ერთი ძალიან კარგი ჯგუფი ჩამოდის საქართველოში. Ანუ იმ ამბებიდან რაც გავიგე პოზიტიური, მარტო ერთია რეალურად ესე გამოდის. Დილით რო ვიღოცებ, შემიჩვევა პირველი შევდივარ და ვიწყებ სკროლოს. Gavike ro dghes aris zalyan rekordule matchvenebeli 28000 ragats covidis. Gavike rom titprinavi, romelits Amsterdamidan modioda, George Nervis-is problemas shekvda, magrom sabolo jamshi maits shvidobianat dajda. Gavike ro premier minits aks korona. Pirveli is ro ragatsa katastrofuli raodenoba covid temași da izrdeba da izrdeba da cota șocși var. Meore dilit gavike sam sahurși ro miveti ro Milanshi kolekcias romelsats vagzavnit, chven ziritadi kolekciebi, tarihi sheitsvala da upro adrea gasakzavni da akaro da vichte. Nerviulob, magram autsobat movastreb. Როგორც ნახეთ, ჩვენს რესპონდენტებს დღის მანძილზე მიღებული ნეგატიური ინფორმაცია დაამახსოვრდათ. Თუმცა, როდესაც თხოვეთ უცბად გაიხსენებინათ ხუთი მოვლენა, სამივე პოზიტიური ამბები გაიხსენა, რომელიც მათ პირად ცხოვრებას თუ კარიერულ წინსვლას უკავშირდება. Არ ვიღებ უარყოფით ინფორმაციას. Მიუხედავად იმისა, რომ აი რო არ გეთქვათ, რომ დამიწერე, ალბათ ამაზე ყურადღებას არ ვამახვილებდი და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად პოზიტიურ ინფორმაციაზე გავამახვილო. Ყურადღება თუ არ არის პოზიტიური ინფორმაცია, მე თვითონ შევქნა პატარ-პატარა დეტალები. Თუ ამ ნეგატივში ჩაიძირე თუ მოცემულობა, რომელიც მუდმივად პრობლემატურია, ეს მიიღე შიგნით, გაატარე და ამითი იცხოვრე, ჩათვალე რომ ოთახიდან ვერ გამოხვალ და იმ ოთახშიც საშიში იქნება ყოფნა. Რჩებოდა ის ამბები, რომელსაც დღის განმავლობაში ვიგებდი და რომელსაც ვაშუქებდით ხოლმე და სახლშიც მიყვებოდა, აი სახლში მისულზე ფიქრობდი ამ კონკრეტულ ამბებს, მკვლელობები იქნებოდა ეს თუ ხანძარი თუ რა ვიცი სხვა უბედური შემთხვევა, რომელიც ხდება ხოლმე ჩვენს ქვეყანაში და არა მხოლოდ, მაგრამ მერე ნელ-ნელა რაღაცნაირად გამოვიმუშავე ის თუ ისება, რომ ამბავი, რომელსაც მოუყვები, დასრულდეს იქ და ვცდილობ, რომ სამსახურის გარეთ ეს ყველაფერი არ გამოყოს ხოლმე, იმიტომ რომ მოქმედებს ეს ადამიანზე თან ძალიან. ადამიანი ირჩევს სხვადასხვა გზას, როგორ მიიღოს და გაუმკლავდეს ნეგატიურ ინფორმაციას. ფსიქოლოგები გვირჩევენ, დაუკვირდეთ და გავიაზროთ, თუ რას გრძნობთ ამა თუ იმ ისტორიის მოსმენისას. თუ შეატყვეთ, რომ შფოთავთ, მაშინ უნდა შეეცადოთ, განერიდოთ თქვენთვის საზიანო ინფორმაციას. Ერთია, რომ რაღაცების გაგონება აღარ გვინდა. Ოღონდ ეს არნიშნავს იმას, რომ ეს რაღაცები რაც არის ძალიან დამაზერებელი, ძალიან შიშისმომგვრელი, ძალიან მაფლუსტრირებელი არ ხდება. Ვთქვით, ანუ როდესაც ეს ადამიანმა იცის, რომ ეს არის ჩემი დაძლევის მექანიზმი, რაღაცებს გაურბივარ, ხო? Მაშინ შეიძლება, აი თქვათ, ინფორმაციაზე თუ ლაპარაკობთ, უბრალოდ ეს ინფორმაცია შევზღუდოთ, ხო? Ანუ კი არ მივიღოთ ესე ყოველდღიურად მთელი მასშტაბით, არამედ მივიღოთ რაღაც პორცია პორცია. Ანუ ჩვენ თვითონ გადავიდეთ თვით რეგულაციაზე, ხო? იმიტომ რომ როდესაც ეს არის ესეთ წამლეკავი, ხო, და ადამიანი რანჟირებას არ ახდენს ამ ინფორმაციის, შემდეგ გამკლავების მექანიზმების ამუშავება უჭირს. Თუ ჩვენ მარტო განრიდებაში ვიქნებით და მარტო არ მოგვინდება ამისი, ვთქვათ, მოსმენა, ჩვენ აღმოჩნდებით სირაქლემის პოზაში.
ამბობენ რომ ჭეშმარიტება ზომიერებაშია. Სწორედ ამიტომ უნდა შევძლოთ მივიღოთ და გავაცნობიეროთ ჩვენს ირგვლივ მომხდარი ამბები. არ დავკარგოთ რეალობის შეგრძნება და ადეკვატურად აღვიქვათ ესა თუ ის ფაქტი.